Opoziția CIEPS ver chaxnis vidre akhla darcheuli parlamenti pirvel shekrebas ar gamartavs kanonis es norma savaraudot tvit opozitsia mats itsis tumsa dezinformatsias mains avtselebs garda am tqvilisa isev daiqo mandatebit vaqrobis kampania da es qvelaperi zalyan gavs tundats 4 tslis cinandel scenars mariam bugadze mogiqvebat Sasoțarcotile bășim copii radicale bis mori ghisiți ruis campania. Opozițiuri partie bis sa zoga doibas umalaven imas răți canon și pirda pirzeria. Da ambuberom sa parlamento siep sucue xnien. Sinam dule și chisie bis ceaxni suplebam holod mașem de gecnebet roța metert mete moțovis parlamenti și igribeba. Tumța e sarecheba matuins mandat imoi poves. Da mărțchebuli opoziții zeureb mai individualuri gadeți cotile bebi unda mihon. Ideverti dezinformația parlamentis პირველ სხდომასა და უფლება მოსილების ცნობას ეხება. Პირველი სხდომა პარლამენტის კონსტიტუციის მიხედვით იმართება CESCO-ს შემაჯამებელი ოთხმის დამტკიცებიდან არაუგვიანეს მეათე დღისა. Ეს გახლავთ ვალდებულება. Პირველ სხდომას ნიშნავს საქართველოს პრეზიდენტი. მნიშვნელობა არ აქვს ის ამას დანიშნოს თუ არ დანიშნოს მეათე დღეს პარლამენტი ვალდებული იქნება რომ შეიკრიბოს 76 დეპუტატი თუ ესწრება სხდომას ერთი კეჭისხა ტარდება, ცნობთ 150 დეპუტატის უფლებამოსილებას და მორჩა. Ქვეყანას ვერ უანგრევ და იქნება რაღაცნაირად დავანგრიო. Ამას ასეთი მიზანი რო აქვს ვიღაცას გულში ჩადებული და უნდა რაღაცა მოძებნოს რომ იქნება როგორ შეუყენო წყალი ჩემს ქვეყანას, ეს უბრალოდ აჩვენებს მათ ამორალურობას საბოლოო ჯამში. Იგივე სცენარი და იგივე მიზნები. Რადიკალური ოპოზიცია ახლაც იმ გეგმას მიყვება, რაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჰქონდათ. Დღეს პარლამენტის თავმჯდომარე ოპონენტებს ახლო წარსულიც გაახსენა, როგორ ითხოვდნენ ჩახსნელი სიების აღდგენას. გვეხვეწებოდნენ, რომ კანონი შეგვეცვალა. Da, ție bine, când a ceașcii la șemdegi deputat, rinzari cu deputatii dau noi șemosuli cu, ai și răgvet gina, rom șemosuli cu nenscobi, cu echvet se vădnen, rom ez gagoi câte bine, ai amas a câte bine, tău cu tare amam ceolis, zurg sucan, sinam duleși și se undodat parlamentii copna. Samertle briva dachlasie bis ceașcii rom șeudzle belia, amis ganmerte bădrescis cu stâmj domareset smoutia. Ce guzle urat gau cu tarce ne bam de periodi, rodesat metec kenchis cu drem de metec smete drem de aut, amis ეფსტუ პოლიტიკურ გაერთიანებებს და არჩევნების შემდგომ. Არჩევნების შემდგომ ეს შესაძლებელი არის მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც მოხდება უფლებამოსილების ცნობა იმ დეპუტატების, რომლებიც მოპოვებული ხმების შესაბამისად მოხდნენ საკანონმდებლო ორგანოში. ოპოზიცია საკუთარ ტყუილში დაიკარგა, საზოგადოების მოტყუების მცდელობა ჩაუვარდათ. Სიტუაციის გამოსწორებას კანონის არცოდნით ცდილობენ ეს იმ ფონზე, როდესაც რადიკალური ოპოზიციის წევრები პარლამენტში მოსახვედრად იბრძოდნენ. Წარმოდგენა არ ამა პროცედურულად რა ხდება, როგორ ხდება? ჩვენ ეს პროცედურები ვიცით. სიების ჩასვლა ხდება მაშინ, როცა სიები მტკიცდება. ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ ესეთ პარლამენტში შეცვლას არ ვაპირებთ. როცა გააქტიურდება სია, მერე შეიძლება ამის გაკეთება. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ქვეყანაში არეულობის მოწყობისთვის ოპოზიცია მუდმივად საზოგადოების მოტყუებას ცდილობს. სიებითა და მანდატებით სპეკულირება კარგად ნაცნობი ხერხია. ჩვენ ეს სურათი და კინო უკვე დანახი გვაქვს. უმრავლესობა ეს არ იცის, იმიტომ რომ არ დადიან პარლამენტში, მაგრამ ვინც იცის, ისიც შეგნებულად ცდილობს, რომ მოატყუოს საზოგადოება, თუმცა ჩვენ ამას როგორც ყოველთვის აუხსნით საზოგადოებას. ოპოზიციური პარტიების სიცრუეში მათივე რიგებიდანაც სამხილეს. კონსტიტუციონალისტი ვახუშტი მენაბდე რამდენიმე დღეა ცდილობს განმარტოს, რომ ოპოზიცია კანონებს აცდა.